პირველი რეკომენდაცია ეს არის ჩვენი რომ კარტოფილის მოსავალი ავიღოთ გრილ ამინდში. დილით ადრე საღამოს და მაქსიმალურად შევეცადოთ რომ კარტოფილის ტემპერატურა არ აღემატებოდეს 18 გრადუსს ადღაც. ანუ რეალურად ატმოსფერული ტემპერატურა მაგ ფარგლებში იყოს. აუცილებელია რომ მაშინ ეს სტრაფათვე გაირჩეს კარტოფილი. ეგრეთ წოდებული საპროდუქტი კარტოფილი ცალკე გაირჩეს, სათესლე ფრაქცია გადაირჩეს და ცალკე დაალაგდეს და ეგრეთ წოდებული დაზიანებული დამპალი ასე თქვა ფრაქცია გამოვიდეს საწყობიდან სასწრაფოდ. მაგალითად თუ ჩვენ შევიტანეთ 18 გრადუსიანი კარტოფილი, 18 გრადუსია მაგალითად საბაბში, ყოველდღურად სასურველია რომ 9.5 გრადუსი, ნუ მაქსიმუმ 1 გრადუსი მოაკლდეს ამ საწყობში ტემპერატურა. და ჩამოვიდეს ტემპერატურა 5-4°C-ამდე. ეს არის იდეალური შესანახი ტემპერატურა კარტოფილისთვის. თუ შევიტანეთ 18 გრადუსიანი კარტოფილი სიტყვაზე ისეთ სადგომში სადაც არის +4, ეს არის 14 გრადუსის განსხვავება და აუცილებლად შეიქმნება აქ კონდენსატი, დასველდება კარტოფილი ძალიან სწრაფად და დაიწყება ალპობა. თუ არის სარდაფი მაგალითად და პატარა ფანჯარა აქვს ამ სარდაფს სასურველია რომ ჩავაყენოთ ამ ფანჯარაში პატარა ვენტილატორი. რომ ეს ოღონდ გარე გამწოვის ფუნქციით, ანუ შიგნიდან გარეთ რო იწოვდეს. შესაძლებელია ასევე პირიქითაც იყოს, ან თუ იდეალური ვარიანტია ორივე მხრიდან, ანუ ერთი შემწოვი ვენტილატორი იყოს, მეორე გამწოვი ვენტილატორი. სათესლე და საპროდუქტი კარტოფილის შენახვის პირობები გარკვეულწილად განსხვავდება. სასურველია რომ +8 გრადუსის ქვემოთ აღარ შევინახოთ საპროდუქტი კარტოფილი. აქ უკვე დროთა განმავლობაში ერთ კვირაში და ერთ თვეში ეს არ ხდება, რამოდენიმე თვის განმავლობაში უკვე გემურთვისებებს იცვლის ქიმიური ფორმულა, ასე ვთქვათ, იგივე სახამებელ შაქარში გადადის და გაზაფხულზე უკვე ღებულობთ მოტკბო კარტოფილს. სათესლე კარტოფილისთვის იდეალურია, როგორც ვთქვით, +4 ტემპერატურა, ფარდობითი ტენიანობა 95%.